გორის სავაჭრო ცენტრის მიმდებარე ტერიტორიას გარე მოვაჭრეებისგან ასუფთავებენ. გარე ვაჭრობის აკრძალვის გადაწყვეტილება გორის მუნიციპალიტეტის საკრებულომ უკვე მიიღო. მოვაჭრეთა თქმით, სავაჭრო ადგილების დატოვებასთან დაკავშირებით მათ გაფრთხილება უკვე მიიღეს. გარე მოვაჭრეები საკრებულოს გადაწყვეტილების გაუქმებას მოითხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ფართომასშტაბიანი აქციებით იმუქნებიან. ავადმყოფი ხალხი ვმუშაობთ აქაც სულ ყველანი. იყვნენ გამოსული მეჩეკეები და გვითხრეს, ხვალიდან ეს წყვილი აიყრება, მიწა უნდა დავყაროთო და არც ის უთქვიათ არის საფუძველი, ერთი ეგ ათქვეს, რომ შეისყიდა ბაზარმა და გვაჩვენონ ის საბუთი, ვინ შეისყიდა, რატო შეისყიდეს და ეს ამდენი ხალხი სად უნდა წაიყვანონ. შიგნით შევიდნენ და ხოცვა-ჟლეტა გაწყვიტონ, თავის ადგილზე ვინმე ტყვის მოდი და დადექიო. როცა ბაზარი გადავა წმინდა წყალზე, მაშინ ავდგებით ჩვენც. მანამ სისხლის ფასად ვიბრძოლებთ და არ დავთმობთ ამ ადგილებს. ზვიად ხმალაძემ საკრებულოს თავმჯდომარემ, მე რამდენად უნდა, აი აქედან თქვენ ეთერიდან მიმართავ, მე რამდენად უნდა აყაროს ეს ხალხი, მე ახალი წლის წინაღამედ, მე რამდენად უნდა დაიზღვიოს თავი. ამიტომ ასეთ საკრებულოს თავმჯდომარეს მთელი ეს მოსახლეო, აი ეს მოვაჭრეები და მთლიანად მთელი ქალაქი უნდობლობას უცხადებს თავის შემადგენლობიანად.